მოგესალმებით მეგობრებო, ეს ვიდეო იქნება ძალიან საინტერესო. ამ ვიდეოში გავაკეთებ რამოდენიმე კრიპტოვალუტის ანალიზს. ეს იქნება ბიტკოინი, ეს იქნება ეთერიუმი და ეს იქნება XRP. თუ გაინტერესებთ ეს კრიპტოვალუტები და ამ კრიპტოვალუტების ანალიზი, აუცილებლად უყურეთ ბოლომდე. ასევე კომენტარებში დაწერეთ, რომელი კრიპტოვალუტის ანალიზი გინდათ შემდეგ ვიდეოებში. მოკლედ, თქვენი მოყვარულებით არსად რადინვესტ, მე მქვია შოთა და წავიდა დავიწყოთ ეს ვიდეო. Პირველი რაც მინდა ვთქვა, თუ არქი არ გაქვთ ჯერ გამოწერილი, აუცილებლად გამოიწერეთ, აუცილებლად ჩართეთ სარეზგელეკი და აუცილებლად დალაიკეთ ვიდეოები თუ მოგწონთ, რა თქმა უნდა. Ეხლა პირველი რიგში გადავდივართ CoinMarket-ზე, როგორც ხედავთ CoinMarket-ზე. აი, თითქმის 2 ტრილიონი გვაქვს საერთო ინვესტიცია კრიპტოვალუტების. დანარჩენი თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ, აი, ბიტკოინი რომელ ადგილზე არის, მაგალითად პირველ ადგილზე, რა თქმა უნდა, ყველა მიცის ეს, საერთო ინვესტიციები ბიტკოინის, საერთო ინვესტიციები ეთერიუმის და ასე შემდეგ სხვა კრიპტოვალუტების კიდევ. Და ყველა საჭირო ლინკები, ყველა საჭირო და საინტერესო ლინკები ყოველთვის იქნება აღწერაში, სადაც შეგიძლიათ იყიდოთ კრიპტოვალუტები, სადაც შეგიძლიათ გაყიდოთ კრიპტოვალუტები, სადაც მე თვითონ ვაკეთებ გრაფიკების ანალიზს, არქის Facebook-ი, არქის Facebook-ის გვერდი და ყველაფერი საჭირო და საინტერესო ლინკები ყოველთვის იქნება აღწერაში, ამიტომ ჩაიხედეთ ხოლმე აღწერაში. აი CoinMarket-ზე არის, აი ეს კრიპტოვალუტები, შეგიძლიათ თქვენ თვითონ გაერკვიოთ, გადმოხვიდეთ, ნახოთ რომელი კრიპტოვალუტა რომელ ადგილზე არის და როგორ მიმდინარეობს, ასე ვთქვათ, კრიპტოვალუტების სია. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ გრაფიკებზე. გადავდივართ ბიტკოინის გრაფიკზე პირველ რიგში. ორი ჩავწოთ მთლიანი გრაფიკი. მთლიან გრაფიკზე ჯერჯერობით ანუ ანალიზი გაკეთებას არ ვაპირებ, რადგან მთლიან გრაფიკის, ასე ვთქვათ, ანალიზი გაკეთება ჩემი აზრით ბიტკოინზე ჯერჯერობით აზრი არ აქვს. ჯერჯერობით გავაკეთებთ ასე, როგორც არის, ჩავთავთ ერთწლიან გრაფიკს და ცოტა უკან გადმოვახვევთ. აქ ეხლა რა ხდება, მეგობრებო? აი ბიტკოინის, ასე ვთქვათ, გრაფიკზე განსაკუთრებით საინტერესო არაფერი არ ხდება. ერთი არის აი ეს ტრენდი, რომელშიც ეხლა მივდივართ და რომელშიც ეხლა მოძრაობთ. აი, მოგიხაზავთ. და ბიტკოინის ფასი არის ახლა ამ ტრენდის ზედა ხაზთან. ანუ დაახლოებით $55,000 არის ამ ტრენდის ზედა ხაზზე. ამ ტრენდის ქვედა ხაზს დაახლოებით გამოვა $38,400. ანუ ჯერჯერობით ამ ტრენდში სანამ მოძრაობთ, ახლო მომავალში სავარაუდოდ ფასი დაეცემა ბიტკოინზე. ბიტკოინის ფასი რა და სავარაუდოდ ჯერ ამ ტრენდში ვიმოძრავებთ. სავარაუდოდ ეს არის ჩემი მოსაზრება, თუ ასე ვთქვათ, გავარღვეთ ეს ტრენდის ხაზი ზემოდან, ანუ ზემოთ თუ გავარღვეთ და დავტესტეთ უკვე ზემოდან, ეს უკვე იქნება იმის ნიშანი, აი აქ უკვე იქნება იმის ნიშანი, რომ წავალ ზემოთ. მაგრამ ჯერეთი, რახან ეს ტრენდის ხაზი არ გვაქვს გარღვეული და მოვდივართ ისევ ქვემოთ ამ ტრენდის ზედა ხაზიდან, შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ფასი სავარაუდოდ ჩამოვა $38,000-დან $40,000-ამდე. და შემდეგ უკვე ქვედა ხაზიდან უნდა წავიდეს ზემოთ. რა თქმა უნდა, თუ ქვედა ხაზით ჩამოვარღვეთ ქვემოთ, აი ეს ხაზით თუ ჩამოვარღვეთ და გავიმყარეთ უკვე თავი აი ასე ქვემოდან და წამოვერით ქვემოთ, უკვე აი აქ იქნება იმის ნიშანი, რომ ქვემოთ წამოვა ბიტკოინის ფასი. ჯერჯერობით რა ხდება ბიტკოინზე? ჯერჯერობით არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. მე პირადად ახლო მომავალში, აი რამოდენიმე დღეში ან რამოდენიმე კვირაში ველოდები ბიტკოინზე მცირე ვარდნას, მაგრამ არ ველოდები კატასტროფულ ვარდნას. ველოდები დაახლოებით აი ამ დონემდე ვარდნას. ეს დონე იქნება დაახლოებით $38-დან $40,000-ამდე, შეიძლება აი $37,000-ამდეც კი ჩამოვიდეს. ეს ახლა რაც აქ ჩანს, მაგრამ ყველაფერი შეიძლება შემოტრიალდეს და გავირღვეთ ზემოთ. თუ ზემოთ გავირღვევით, უკვე ჩემი ანალიზით შეიცვლება და ასე ვთქვათ, ჩემი მოსაზრება იქნება, რომ აი აქედან თუ გავირღვევით ამ დონის ზემოთ, ეს დონე არის $55,000-$56,000, თუ $56,000 ზემოთ გავყარდებით, მაშინ ეს უკვე იქნება იმის ნიშანი, რომ გრაფიკი და ბიტკოინის ფასი წავა ზემოთ. ბიტკოინზე ეს ხდება უშუალოდ. რაიმე განსაკუთრებული აქ არაფერი არ ხდება ჯერეთი. თუ ფასი გაირღვევა ზემოთ, შემდეგ გაჩერება დაახლოებით გვექნება $69,000-$70,000. ეს არის ბიტკოინის მაქსიმუმები. თუ რა თქმა უნდა $42,000-$43,000-იან ბარიერს გადავლახავთ, აი ეს ბარიერი არის აქ, მოდით მოგინიშნავთ. აი ამ ბარიერს თუ გადავლახავთ, უკვე წავა ზემოთ. მაგრამ ჯერჯერობით ამ ბარიერამდე შორი არის და ჯერჯერობით მიმდინარეობთ აი ამ ტრენდში, რომელიც არის მცირედ აღმავალი ტრენდი, ანუ მცირედ აღმავალი, დაღმავალი არა, აღმავალი და მივდივართ ჯერეთი ამ ტრენდში. სანამ ამ ტრენდში მივდივართ, იქნება ამ ტრენდის ანალიზი და თუ ამ ტრენდიდან გავირღვევით უკვე, რომელ მხარესაც გავირღვევით, უკვე იმ მხარეს წავა გრაფიკი. ეს არის უშუალოდ ჩემი მოსაზრება ბიტკოინზე. მოდით ახლა გადავიდეთ ეთერიუმზე. მოდით სანამ ეთერიუმზე გადავალთ, ბიტკოინის სავარაუდო დაცემის პერსპექტივებით ნახოთ.
სავარაუდოდ ის პერსპექტივები ნახეთ, თუ გაარღვევს ამ ფასს ზემოთ, იქნება პირველი 50-დან 51000 დოლარამდე, მეორე უკვე თავის პიკებზე, ანუ 69-70000 დოლარამდე. თუ დავეცით ქვემოთ, აი აქედან, თუ დავეცით ქვემოთ, დაახლოებით აი ამ დონეზე გავჩერდებით, პირველი გაჩერება ალბათ ვერც მოგინიშნავთ უფრო კარგად. პირველი გაჩერება გავჩერდებით დაახლოებით აი ამ დონეზე. ეს დონე არის დაახლოებით 25-27000 დოლარი. თუ შემდეგ კიდევ ჩამოვარვით ეს დონე და წამოვედით ქვემოთ, ეს იქნება უკვე 19000 დოლარის გაჩერება, ანუ 18000 დოლარზე და შემდეგ უკვე უფრო ქვემოთ, 15000 და უფრო ქვემოთ. მაგრამ ეს ასე ძალიან ვარდნა ჩემი აზრით არ იქნება ახალ მომავალშიც და შორეულ მომავალშიც მით უმეტეს. რაც ბიტკოინს ეხება უშუალოდ ეს არის, ახლა გადავდივართ ეთერიუმზე. გადავედით ეთერიუმზე და ეთერიუმზე ორი პიკი მაქვს მონიშნული, ერთი პიკი, ასე ვთქვათ, მოდით ერთ პიკს აგიხსნით ახლა, რა ხდება საერთოდ აქ და რა არის აქ ანალიზი, ჩემი ანალიზი რა. აქ როგორც ხედავთ არის სამკუთხედი ეთერიუმის პიკზე. აი როგორც ხედავთ, სამკუთხედი არის. სულად კარგი იდეალური სამკუთხედი არ არის, მაგრამ მაინც მუშაობს როგორც სამკუთხედად. აი, როგორც ხედავთ, ფასი მოძრაობს ამ სამკუთხედში და ამ სამკუთხედის დასასრულს უნდა მოხდეს რომელიმე მხარეს გარღვევა. რომელი მხარეს მოხდება გარღვევა უკვე ეს არის, ასე ვთქვათ, გასაკვირი, ანუ გასაკვირი როგორ, ანუ უნდა გავიკოთ და უნდა შევხედოთ ეთერიუმის ფასს. თუ გავირღვევით ზემოთ, აი პოტენციალი აქვს დაახლოებით სამკუთხედის დასაწყისი რაც იყო, სამკუთხედის შუალედი, ანუ დაახლოებით იმდენი აქვს პოტენციალი, თუმდაც ქვემოთ გამოირღვეს, თუმდაც ზემოთ გაირღვეს. თუ ქვემოთ გამოირღვევით აი სამკუთხედის დასასრულიდან, ეს იქნება დაახლოებით პოტენციალი, დაახლოებით პოტენციალი გვექნება აი 1000 დოლარზე. დაახლოებით, ანუ 1000 დოლარი გვექნება პოტენციალი ჩამოსვლისთვის, ანუ თუ ქვემოთ გამოირღვევით, თუ ზემოთ გავირღვევით, ეს იქნება დაახლოებით 6000 დოლარი პოტენციალი. ანუ ამ სამკუთხედის დასასრულის შემდეგ პოტენციალი გვაქვს დიდ გარღვევებზე გულისხმობ, ანუ დიდ გარღვევას, მაგრამ მცირე, ანუ ასეთი გარღვევები შეიძლება იყოს. აი უყურეთ, ვინიშნავთ ახლა. აი ასეთი გარღვევები, სიტყვა თუ გაარღვევს ზემოთ, ასე გაარღვიოს და ასე აი ნელ-ნელობით აიწიოს პასმა. კი, ასე შეიძლება, მაგრამ სანამ ეს სამკუთხედი მუშაობს, ეს სამკუთხედის ამ სამკუთხედის პერსპექტივა არის ზემოთ გარღვევაზე 6000 დოლარი და ქვემოთ ჩამოვარვაზე 1000 დოლარი. ეს არის ეთერიუმის, ასე ვთქვათ, ანალიზი. ორით ეს გადმოვიტანოთ აქ, ისევ და აი ეხლა წინა პიკი რატომ მოგინიშნეთ, მოდი ამ წინა პიკზე ვისაუბროთ. აი ეს წინა პიკი რატომ მოგინიშნეთ? აი აქაც იყო სამკუთხედი, როგორც ხედავთ. აი აქაც იყო სამკუთხედი და აი აქედანაც უნდა გარღვეულიყო რომელიმე მხარეს. მაგრამ აქ გავირღვევით ქვედა მხარეს, ანუ ზედა მხარეს არ გავირღვევით და გავირღვევით ქვედა მხარეს, ანუ როგორც არის უბრალოდ სწორად თქვენ თვითონ გადათარგმნეთ და პოტენციალი გვქონდა დაახლოებით სამკუთხედის შუალედი, რაც არის დაახლოებით აი ამდენი. და ვნახოთ ახლა, მოდით სპეციალურად მოგინიშნეთ აი ეს სამკუთხედის შუალედი და ვნახოთ რამ ხელა ჰქონდა გამორღვევა. შეასრულა თუ არა თავისი პოტენციალი? აი ზუსტად შეასრულა თავისი პოტენციალი, როგორც ხედავთ, 400 დოლარიდან იყო ეს გამორღვევა და ჩამოვედით აი 80 დოლარამდე, ხო? ეს იყო პერსპექტივით, ანუ სამკუთხედის პერსპექტივა რაც იყო, იყო აი ეს გამორღვევა, თუ ზემოთ გვექნებოდა გარღვევა უკვე იქნებოდა, რა თქმა უნდა, ზევით უნდა მიგვედო აი ეს პერსპექტივის ხაზი და იქნებოდა დაახლოებით 2000 დოლარი. მაგრამ რადგან ქვემოთ გამოვირღვევით, ქვემოთ გვქონდა უკვე პერსპექტივა და ჩამოვედით 80 დოლარამდე, ხო? აი ასეთი რაღაც არის წინა შემთხვევაში და ზუსტად ეხლაც იგივე მეორდება ეთერიუმის გრაფიკზე. აი ზუსტად ეხლაც იგივე მეორდება. ამიტომ იყავით ფრთხილად და რაიმე, ასე ვთქვათ, სწრაფი მოქმედებები არ გააკეთოთ. მე პირადად არაფერს არ ვაკეთებ. რაც მაქვს ეთერიუმში შედებული არის ის, თუ რამეს დავემატები, დავემატები, თუ არა და რაც არის შედებული მექნება. ასევე ბიტკოინშიც და ასევე სხვა კრიპტოვალუტებზეც. მე პირადად არაფერს არ ვაკეთებ, თქვენ უკვე თქვენთვის გადაწყვეტეთ კიდათ თუ არ გინდათ რაიმეს გაკეთება. და ანუ არ გააკეთოთ, ასე ვთქვათ, დაუფიქრებელი მოძრაობები, რადგან შეიძლება ამან ან თანხები დაგაგარგინოთ, ან შესაძლო მოგებაც, ასე ვთქვათ, გაგაუქმებინოთ რა. და მოდით ახლა გადავიდეთ რიპლის გრაფიკის ანალიზზე.
გადავდივართ რიპლზე და რიპლზეც მსგავსი რაღაც ხდება. მოდით მოგინიშნავთ. Მსგავსი რაღაც ხდება როგორც ეთერიუმზე. Ხო, რიპლზე უფრო დიდი სამკუთხედი არის მოხაზული. Უფრო დიდად არის და ასევე აი ახლა სადაც იმყოფება რიპლის გრაფიკი აი ეს იყო კარგი მხარდაჭერის დონე, მოდით აგიხსნით რაზე ვსაუბრობ. Კარგი მხარდაჭერის დონე იყო ბევრჯერ აი ეს. Რაც ახლა რიპლის ფასი იმყოფება, აი ამ მომენტისთვის ეს არის ასე ვთქვათ 3 მარტი და 3 მარტისთვის ამ დონეზე იმყოფება, რაც ასე ვთქვათ იყო ბევრჯერ ხარდაჭერის დონე. აი ერთხელ, აი მეორედ, მესამედ და ასე ვთქვათ აი ახაც შეიძლება ითქვას იყო ხარდაჭერის დონე, აი ახაც შეიძლება იყოს, შეიძლება ვთქვათ რომ იყო და აი ახაც ანუ აქვს ასე ვთქვათ ეს დონეები. ბევრი ხარდაჭერის დონე არის აი ეს მომენტი, როცა ანუ აი ეს მომენტი სადაც ახლა იმყოფება რიპლის ფასი. Da, ușurat, ehla, sam cu trei cimozi rau, sunt mini gargoevi, guaukski, zemotat, sunt mini gargoevi, guauk sa sebe, guaukemotat, magram, sa e tu jamši, ari se, sam cu trei, mușau, zrugot, sam cu trei. Da, modit, nu, hot, ehla, dacemis, da, z tis perspectiva, sa dam diauks, ai dacemis perspectiva, auks, da, hla, bit, tormet, sen dam de tu, da, veti, da, iam, asa, tu, sam cu trei, da sa srulis shemdeg, zustat ai ehla, Ripley's pasi aris, iset momentze rom, ai zustat ai am samkutkhedis dasasrulze aris. Tu gavirghvebit zemot, ratkoma unda zemot gvekhneba perspektiva, tu gavirghvebit kvemot, ratkoma unda gvekhneba kvemot perspektiva. Morit jereti vnakhot kvemot perspektiva, ai kvemot perspektiva gvekhneba daakhlebit 12 centze, rats ukve Ripley'ze iqo kidets, ai ak 10 centamde iqo chamosuli, anu tavis minimumamde gvekhneba perspektiva tu kvemot gamovirghvebit, ai am samkutkhedis kvemot. Odit upro kargat getkvit, rogor sheidzleba gamovirghvet. Ai ხო მოძრაობს რიპლის ფასი სიტყვაზე, აი ამ სამკუთხედში მოძრაობს, მოძრაობს და აი გამოვირღვევით და შემდეგ გავაკეთეთ ამ სამკუთხედის რეტესტი და შემდეგ უკვე წამოვიდეთ ქვემოთ. Აი ეს უკვე იქნება იმის ნიშანი, რომ დიდი ალბათობით დაიწყო ქვემოთ გამორღვევა, მაგრამ ეს არის მიახლოებითი პოტენციალი, ზუსტად აუცილებელი არ არის, რომ ასე შესრულდეს. Შეიძლება განსხვავება იყოს ან დაახლოებით აქამდე ჩამოვიდეს შუამდე, ან შეიძლება იყოს ასე ვთქვათ, აი ასეთი გარღვევა როგორც ახმოვნიშე და შემდეგ წავიდეს ფასი ზემოთ. Ანუ ეს არის მიახლოებითი პერსპექტივა, სანამ შეიძლება გქონდეს დაცემა ან ზრდა სამკუთხედის ასე ვთქვათ, აი ეს დონე, მაგრამ ეს არ არის ზუსტი 100%-იანი პერსპექტივა. ასევე ზედა გარღვევაზე, რაც ქვედა გარღვევაზე ვახსენე, ზედა გარღვევაზეც იგივე არის. აი თუ გავირღვევით ამ ხაზის ზემოთ და ანუ გავაკეთებთ რეტესტს უკვე ზემოდან და წავალ ზემოთ, ეს უკვე იქნება იმის ნიშანი, რომ დიდი ალბათობით წავედით უკვე ზემოთ და გავირღვევით ზემოთ. Magram, ce gasenim? Ai es potențiali, araris, zusti, anu, zusti, rogor, as procentiani potențiali araris. Mori te hlaga da vorit anu zemot, da un ahot, zemot gargoevaze, ramdeni kriba potențiali rips, anu, da ahlo, uite, saris, $8 de samoci centi, $8 de samoci centi, anu, $5 de cei de bag, imi uide, simi trom, șori, araris, $8 upe aiek, da, anu, $8 nahe ridan da orgo otmudit, $8 nahe ridan, $5 de cei de bag, ai zadus ripli, tu, asep, ca tam sam kotkec, gavargo zemot. Magram tu kvemot chamovarghvet, es upe ikneba imis nishani, rom didi albatobit davetsemit am samkutkhedis perspektivit, davetsemit daakhlobit 12 centamde. Magram ai modit gachvenebt ak kidev sada aks rips khardaqeris doneebi. Tu kvemot gamovirghvevit rips kidev aks khardaqeris done ramodenime, ai ak gachvenebt ekhla. Ai აი აქ აქვს ერთი მხარდაჭერის დონე, ეს არის დაახლოებით 50 ცენტი, აი აქ. და კიდევ თუ გამოვიღებთ კონტ, რა თქმა უნდა, აი ესეც მხარდაჭერის დონეთ იქნება. ეს დაახლოებით 30 ცენტი არის, აი ეს მუშავდა როგორც ზედა ხაზი, რამოდენიმეჯერ, მაგრამ აქ შეიძლება იმუშაოს როგორც ქვედა ხაზი, თუ ქვემოთ გამოვიღებთ. და ასე ვთქვათ, მე უკვე თავისი მინიმუმები. მე უკვე თავის მინიმუმები, როგორც შეიძლება ითქვას 12 ცენტი. თუ ზემოთ გავიღებთ, ზემოთ თუ გავირღვევით, გვაქვს ასევე გაჩერების დონე პირველი აი აქ. ეს არის დაახლოებით დოლარი და 40. აი ესეც შეიძლება შევიდეს ამ დონეში, ანუ ამ ხაზში და შემდეგ უკვე თავისი პიკი, რა თქმა უნდა, აქ არის თავისი პიკი $2 და $2-ამდე, ანუ ზუსტად $2 არ არის, $2-ამდე და ასევე აქვს წინა პიკიც, რომელიც $3-ზე იყო. Da, am დონებამდე შეიძლება იყოს მისვლა. ეს პირველი რიგში რაც უნდა იყოს, მაგრამ პერსპექტივა აქვს ზემოთ გარღვევის $5-ამდე, ანუ $8 ნახევრიდან $5-ამდე და ქვემოთ გამორღვევის 12 ცენტამდე.
ძირითადად ეს იყო ამ სამი კრიპტოვალუტის გრაფიკების ანალიზი, რა თქმა უნდა, ფუნდამენტალური ანალიზი მეგობრებო, უფრო კარგი არის და უფრო ასე ვთქვათ, კარგი არის და უფრო ძლიერი არის, ასე შეიძლება ითქვას, მაგრამ ტექნიკური ანალიზიც ყოველთვის აუცილებელი არის, რადგან ვიცოდეთ, როდის უნდა ვიყიდოთ, როდის უნდა გავყიდოთ. ამიტომ ყოველთვის ტექნიკურ ანალიზსაც გირჩევდით, რომ გააკეთოთ. თუ არის ტექნიკური ანალიზის გაკეთება, რა თქმა უნდა, უყურეთ ისეთ ადამიანებს, ვინც იცის, ან ასე ვთქვათ, უთხარით ისეთ ადამიანებს, ვინც იცის, ან თქვენ თვითონ ისწავლეთ და ნელ-ნელობით გააკეთოთ ხოლმე გრაფიკების ტექნიკური ანალიზიც, რადგან მომავალში გამოგადგებათ ჩემი აზრით აი ეს ტექნიკური ანალიზი, ფუნდამენტალური და ტექნიკური ანალიზი ერთმანეთთან რო შეახამებთ, უფრო კარგი არის და უფრო მეტი მოგების უფრო მეტი თანხის მოგება შეიძლება რა. და თუ არავის გაქვთ, თუ არავის როგორ ანუ თუ ვინმეს არა გაქვთ გამოწერილი ჯერჯერობით არქიტრად ინვესტი, აუცილებლად გამოიწერეთ, ასევე გარანტით Telegram-ზე და Telegram-ზე გამოიწერეთ არქიტრად ინვესტი. აქაც Telegram-ზე დაიდება რაღაც სიახლეები, შეიძლება ისეთ სიახლეებიც იყოს ხოლმე, რომლებიც არხზე არ გამოვლიან, ასევე ხმოვანი შეტყობინებებიც იქნება ხოლმე და ამიტომ გამოიწერეთ გარანტით Telegram არხიც. და ასევე გელოდებით დახურული ჯგუფში, სადაც იქნება სიგნალები, ეს ჯგუფი არის სრულიად უფასო, ანუ სიგნალებს მე თვითონ წერ ყოველ დღე შაბათკვირის გარდა, საღამოს 10 საათზე ვიწყებთ ვაჭრობას და დაახლოებით 1 საათი ვაჭრობ, 1 საათი როგორ ანუ 9:30 საათიდან 1 საათამდე. გააჩნია როგორ ასე ვთქვათ მოძრაობს ფასები და როგორ გაგუჩვებს ბაზარი. მოგეთ გრადი ხართ არქის Facebook გვერდზე და ამ წერ შეტყობინებებში მიმიყე დახურული ჯგუფში და შემდეგ უკვე გადმოგიგზავნით ინსტრუქციას როგორ უნდა მოხდეთ დახურული ჯგუფში, ანუ ეს ჯგუფი არ არის ფასიანი და ჯერჯერობით ფასიანი არაფერი არ მაქვს, თურმე იქნება ფასიანი აუცილებლად გააგებინოთ. მოკლედ დღეისთვის და გემშვიდობებით, ყველა საჭირო და საინტერესო ლინკები ყოველთვის იქნება აღწერაში, არქის Facebook-ის გვერდის ლინკიც იქნება აღწერაში, ასევე ამ Telegram-ის ლინკიც იქნება აღწერაში. ასევე კრიპტოვალუტები სად შეგიძლიათ იყიდოთ, სად შეგიძლიათ გააყიდოთ, იქნება ეს ყველა ლინკები აღწერაში, ასევე აი ამ საიტის ლინკიც იქნება აღწერაში, სადაც მე გრაფიკების ანალიზს ვაკეთებ და ყველა საჭირო ლინკები მოკლედ. მოკლედ ნახვამდის და გისურვებთ წარმატებებს დღეისთვის და გემშვიდობებით და რავი, ყველაფერი კარგი ყოფილიყოს თქვენსკენ. ნახვამდის.